მე და ალექსანდრე ვითამაშებთ პინგვინი არ ჩავარდეს ყინულებით. მე მგონი ეს თამაში იცით და წესები მარტივია. ჩაქუჩებით უნდა დავარტყეთ და უნდა დავატრიალოთ. პირველი ვინ იქნება? მე შინია ძალიან. ნუ გეშინია. ალექსანდრე დატრიალე. სამი ლურჯი. მივა. ერთი, ორი, სამი, მაგრამ ცოტა ჩამბოტკდა. ალექსანდრე, მოდი, დაილოცო პინგვინო. სამი თეთრი და ხუთი ლურჯი. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. ეხლა რამე მოქმედება. ეხლა ალექსანდრე მოქმედებას მეტყვის და უნდა შევასრულო. ორჯერ უნდა შეისხას ცივი წყალი. არა. ერთი, ორი, სამი. კარგად!